საუბრობთ ბიზნეს სტანდარტის გაფს. პირდაპირ ეთერში მუშაობას მეთიკო სუსარეიშვილი ვარ და გადაცემის გუნდთან ერთად გიყვებით დღის მნიშვნელოვან ეკონომიკურ და ბიზნეს სიახლეებს. გამოშვებაში ნახოთ. საქართველოს ღვინით ვაჭრობის მსოფლიო ჯგუფის თავმჯდომარე გახდა. დეტალები ბიზნეს სტანდარტში. ეს ნიშნავს, რომ ერთი წლის განმავლობაში სწორედ საქართველოს გაუწევს ამ ჯგუფის მუშაობას, კოორდინაციას. Batumში პრემიუმ სეგმენტის ბინებზე მოთხოვნა გაიზარდა ცლად ბიზნეს სტანდარტში. Როგორი შედეგები აქვს გამკაცრებულ ტექის მეკვირებას სტატისტიკაზე აქვს ცლად ბიზნეს სტანდარტის ეთერში. ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეების 75% დაინტერესებულია კრიპტოვალუტებით. დეტალებით რამდენიმე წუთში. საქართველოს ღვინ ვაჭრობის მსოფლიო ჯგუფის თავმჯდომარე ქვეყანა გახდა ორგანიზაციის ხელმძღვანელი პოზიცია საქართველოს ერთი წლით. ამერიკის შეერთებული შტატებისგან გადმოეცა ღვინით ვაჭრობის მსოფლიო ჯგუფი ღვინის მწარმოებელი ქვეყნების გაერთიანებაა, სადაც საქართველოს გარდა ამერიკის შეერთებული შტატები, არგენტინა, ავსტრალია, კანადა, ჩილე, ახალი ზელანდია, სამხრეთ აფრიკა და ურუგვაია გაწევრიანებული. ორგანიზაციის ძირითადი საქმიანობა ღვინით ვაჭრობის ხელშეწყობას, პოპულარიზაციასა და სავაჭრო ბარიერებს დაძლევას უკავშირდება. ეს ნიშნავს, რომ ერთი წლის განმავლობაში სწორედ საქართველოს გაუწევს ამ ჯგუფის მუშაობას, კოორდინაციას. საქართველოს იქნება ის კავშირი, რომელიც ისეთ ქვეყნებს, როგორიც არის ამერიკის შეერთებული შტატები, კანადა, ავსტრალია, ახალი ზელანდია და ასე შემდეგ ჩაუდგება სათავეში და ზოგადად ამ ჯგუფის მუშაობას უხელმძღვანელებს. Ამასთან დაკავშირებით ნოემბერში საქართველოში უკვე გაიმართება ამ ქვეყნების წარმომადგენლების შეხვედრა და დისკუსია თუ როგორ გახდეს ღვინის ვაჭრობა უფრო გამჭვირვალე. ეს კიდევ ერთხელ არის საქართველოს აღიარება როგორც ღვინის წარმოებელი ქვეყნის და შეუწყობს ხელს ქართული ღვინის კიდევ უფრო მეტ პოპულარიზაციას და ექსპორტს მათ შორის ამ ჯგუფის წევრ ქვეყნებში. ამერიკის შეერთებული შტატების ღვინის ინდუსტრიის სახელით მოხარულები ვართ, რომ საქართველოს ხდება ღვინით ვაჭრობის მსოფლიო ჯგუფის თავმჯდომარე ქვეყანა. სხვა პარტნიორ ქვეყნებთან ერთად ჩვენ მუშაობთ ევროკავშირში ღვინის ეტიკეტირების პრაქტიკების შეცვლაზე, ნარჩენების მართვაზე, მდგრად განვითარებასა და ღვინის ინდუსტრიისთვის მნიშვნელოვანი სხვა ინიციატივების განხორციელებაზე. რადგანაც უკვე ნამყოფი ვარ საქართველოში, კარგად ვიცი ქართული სტუმართმოყვარეობის შესახებ. Თებერვალში ბათუმში ახალ აშენებულ პრემიუმ კლასის ბინებზე მოთხოვნა 230%-ით გაიზარდა. მედიუმ სეგმენტში კი ტრანზაქციების რაოდენობის 19-40%-იანი ზრდა დაფიქსირდა. კოლიერსის ინფორმაციით წელს ზღვისპირა ქალაქში საცხოვრებელი ბინების ტრანზაქციების რაოდენობა გასული წლის თებერვალთან შედარებით 42%-ით, ხოლო ბაზრის ზომა კი 50%-ით გაიზარდა. ახალ აშენებული ბინების ფასი კვადრატულ მეტრზე 895 ამერიკულ დოლარს შეადგენს, ხოლო ძველი ბინების შემთხვევაში კი ტარიფი $791-ია. დახარვეზებული ავტოსატრანსპორტო საშუალებების რაოდენობა შემცირდა. ამის შესახებ ინფორმაცია საქართველოს ავტომობილების ინსპექტირების ასოციაციის თავმჯდომარე ავრცელებს. ვაჟა იორდანიშვილი მიზეზად განმეორებით ტექ ინსპექტირებაზე ტარიფის მატებას ასახელებს. მისივე განმარტებით ავტომობილები უფრო მომზადებულები მიდიან შემოწმებაზე, რის გამოც მაჩვენებელმა დაიკლო. შეგახსენებთ, პირველი თებერვლიდან 8-ზე მეტი დასაჯდომი ადგილის მქონე ავტოსატრანსპორტო საშუალებებისა და 3500 კილოგრამზე მეტი სრული მასის მქონე ტვირთის გადასაზიდად განკუთვნილი ძრავიანი ავტოსატრანსპორტო საშუალებებისთვის ტექ ინსპექტირება 100 ლარი, განმეორებით ინსპექტირება კი 30 ლარი ღირს. დანარჩენ შემთხვევაში პირველადი ინსპექტირების საფასური 60 ლარი, ხოლო განმეორებითის კი 20 ლარია. ადრე ვთქვათ, დახარვეზების მაჩვენებელი სადღაც 30%-ის ფარგლებში იყო, ეხლა მცირედით შემცირდა. Და ეს სავარაუდოდ ეს გამოწვეულია იმით, რომ მცხოვრებს ავტომობილები მოყავთ შედარებით მოწესრიგებულ მდგომარეობაში, რაც გამოიხატება იმაში, რომ თუ ადრე განმეორებით იყო უფასო და შესაბამისად ვთქვათ, იგივე მაშუკი ფარები, რომლის გადამოწმებაც მარტივად შეიძლებოდა და არ ხდებოდა ამ მიმართულებით გარკვეული რევიზირება ავტომობილის, ეხლა იმისთვის, რომ არ გახდეს საჭირო არ გახდეს ავტომობილის განმეორებით ინსპექტირებაზე მოყვანა და დამატებითი ხარჯი არ გაიღოს მძღოლმა, ისინი თვითონვე უკვე იწყებენ ავტომობილის შემოწმებას.
საქართველოს ეროვნულმა ბანკმა იპოთეკის დაცული ობლიგაციების მარეგულირებელი წესი გამოაქვეყნა. მარეგულირებელი ჩარჩო მოიცავს ისეთ მოთხოვნებს, რომლებსაც უნდა აკმაყოფილებდეს კომერციული ბანკი იპოთეკური ობლიგაციების გამოსაშვებად. ასევე ავტორიზაციის მოპოვებისა და იპოთეკური ობლიგაციების პროგრამის განსახორციელებლად თანხმობის მიღების მიზნით. წესები ეხება ასევე კომერციული ბანკის მიერ ანგარიშების წარმოების ფორმასა და პერიოდულობას. კომერციული ბანკის მიერ შესაბამისი აქტივებით იპოთეკური ობლიგაციების პროგრამის ვალდებულებათა უზრუნველყოფისა და ლიკვიდურობის მოთხოვნების დაცვის საკითხებს აღნიშნულია დოკუმენტში. საქართველოს ტერიტორიაზე 15 წლის და უფროსი ადგილობრივი ვიზიტორების საშუალო თვიური რაოდენობა 1.200.000 აღწევდა. 2021 წელთან შედარებით ვიზიტორების რაოდენობა 3.3%-ით შემცირდა. 2022 წელს რეზიდენტი ვიზიტორების მიერ საქართველოს ტერიტორიაზე განხორციელებული ტურისტული ტიპის ვიზიტების საშუალო თვიური რაოდენობა 651.000-ით განისაზღვრა. ასევე 3.3%-ით ნაკლებია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. რაც შეეხება ხარჯებს, გასულ წელს ვიზიტებისას გაწეული საშუალო თვიური დანახარჯების მოცულობა 258 მილიონს აღემატებოდა. აღნიშნული მაჩვენებელი კი 9.8%-ით მეტია გასული წლის ანალოგიურ მონაცემებზე. არაბთა გაერთიანებულ საამიროებთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების შესახებ მოლაპარაკებები გრძელდება. შეთანხმების პროცესის სავარაუდოდ 17 მარტს დასრულდება. ეკონომიკის მინისტრის მოადგილის განცხადებით თავისუფალი ვაჭრობის ამოქმედება ქართულ მწარმოებლებს არაბთა გაერთიანებული საამიროების ბაზარს გაუხსნის, რაც მათ საშუალებას მისცემს საკუთარი პროდუქცია მილიონობით მომხმარებელს წარუდგინონ. თავისუფალი ვაჭრობის შესახებ მოლაპარაკებები ორ ქვეყანას შორის ეკონომიკური, სავაჭრო და საინვესტიციო ურთიერთობების ხელშეწყობის მიზნით 2020 წელს დაიწყო, ხოლო გასულ წელს კი ხელი მოეწერა შეთანხმებასთან დაკავშირებული პირობების დოკუმენტს. შეთანხმებულები ვართ, რომ ეს იქნება ბოლო რაუნდი და მხარეები შეეცდებიან მაისის ბოლომდე შეთანხმება გაამზადონ ხელმოსაწერად. ეს ითვალისწინებს შიდა პროცედურების გავლას და იურიდიულ გამართვას ტექსტისას და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ უკვე მაისის ბოლოსათვის შევძლებთ ამ შეთანხმების ხელმოწერას, რომელიც დიდი ალბათობით წლის ბოლომდე უკვე შევა ძალაში და ჩვენ ექსპორტიორებს საშუალება მიეცემათ ისარგებლონ ამ შეთანხმებით, უფრო მეტი თავისი პროდუქტი გაიტანონ თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმით ატებში და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს ხელშეუწყობს ჩვენი ექსპორტის გაზდას, მის დივერსიფიცირებას, გაჩდება ახალი საექსპორტო პროდუქცია, ისევე როგორც გაჩდება ახალი წარმოებები ადგილზე. ეკონომიკური თავისუფლების ჰერიტიჯის ინდექსის მიხედვით საქართველო მსოფლიო რეიტინგში 176 ქვეყანას შორის 35 ადგილზეა. ბოლო ერთი წლის განმავლობაში საქართველოს ქულა 3 პუნქტით შემცირდა, რაც ითვლება, რომ მნიშვნელოვანი ვარდნაა. საქართველო მეტწილად თავისუფალი ქვეყნებიდან ზომიერად თავისუფალი ქვეყნების ჯგუფში ჩამოინაცვლა. საქართველოს ქულების შეფასების 12 კრიტერიუმიდან 8-ში შემცირდა, 2-ში კი უცვლელი დარჩა, ხოლო 2 შემთხვევაში კი მონაცემები გაუმჯობესდა. ყველაზე მეტად საქართველოს ქულა ფისკალურ სტაბილურობაში შემცირდა, რაც პანდემიის გამო გაზრდილმა ბიუჯეტის ხარჯებმა, ფინანსურმა დეფიციტმა და სახელმწიფო ვალმა განაპირობა. ბიზნესის თავისუფლების თვალსაზრისით მდგომარეობა რამდენიმე პუნქტით გაუარეს და რაც რეგულაციების გამკაცრებას უკავშირდება. უცვლელი დარჩა საგადასახადო ტვირთისა და ინვესტიციების თავისუფლების ქულები, ხოლო გაიზარდა შრომის თავისუფლებისა და ფინანსური თავისუფლების მონაცემები. ფინანსური თავისუფლების ქულის მნიშვნელოვნად ზრდა საბანკო სექტორში დაფინანსებისადმი ხელმისაწვდომობის ზრდამ განაპირობა. ამჟამად ქვეყანას ყველაზე დაბალი ქულა ფისკალურ სტაბილურობაში საკუთრების უფლებისა და სასამართლოს ეფექტიანობის მიმართულებით აქვს. კვლევა, როგორც წესი, მოიცავს წარსულ პერიოდს, რამოდენიმე წელი წინ რაც მოხდა და არა მიმდინარეს. შესაბამისად დაემთხვა ეს კვლევა პერიოდს, როდესაც პანდემია იყო გამოცხადებული და ბიზნესი მკაცრად იყო შეზღუდული. პანდემიის პირობებში, გარდა იმისა, რომ ბიზნესი იყო დაკეტილი, რაც აისახა მაგალითად საკუთრების უფლებების შეზღუდვის თვალსაზრისით, აი ამ კვლევაში მეორე მხრივ მთავრობას ჰქონდა ძალიან ბევრი ხარჯი და შესაბამისად მას მოუწია აიღო სესხი. ანუ გაიზარდა სესხების რაოდენობა, რაც ასევე აისახა ამ კვლევაში როგორც ნეგატიური მოვლენა. პანდემიის გამოცხადება და პანდემიის მართვა არის საკვანძო საკითხი
რომელშიც ეს კვლევა საქართველოს მთავრობას უარყოფითად აფასებს. Ianuarie de februarie și s-a cartul la aeroport apoi nachevar milioane de metri gazaux moim s-a curățat 80% din metrii gazul este analogiul perioadei de darabit. Pandemia am dat perioada de darabit că aeroport apșin gazarta neacadistit cu 80% ian izrda da pixirda. Gazarta neacadistrda a Ucraina și Rusia tis om sucau și reben rizgamot cu acadam samocalacot fit prin aubis. S-a aerosiul se gazul este 80% februarie din chageta. Საქართველოს აეროპორტების გაერთიანება ამსტერდამის აეროპორტების ყოველწლიურ გამოფენაზეა წარმოდგენილი ირაკლი ქარქაშაძის განცხადებით ღონისძიების ფარგლებში. საქმიანი მოლაპარაკებები სხვადასხვა კომპანიის ხელმძღვანელ პირებთან შედგა, რომლებიც მსოფლიოში საავიაციო უშიშროების სკანირებისა და მგზავრთა რეგისტრაციის მიმართულებით უახლოეს ტექნოლოგიებსა და აღჭურვილობებს ფლობენ. საერთაშორისო გამოფენას 1900-ზე მეტი აეროპორტისა და ავიაკომპანიის წარმომადგენელი საავიაციო ხელისუფლებისა და მასთან დაკავშირებული ბიზნესის წევრები ესწრებოდნენ. მთავარი მიზანი არის ამ გამოფენაზე გასწრების გახსოვთვის, რომ ჩვენი ყველა აეროპორტი და განსაკუთრებით ქუთაის აეროპორტი, რომელსაც ჩვენ ოპერირებთ, გახდეს მაქსიმალურად თანამედროვე და შესაბამისობაში მოვიდეს იმ პრაქტიკასთან, რაც მსოფლიოში არსებობს და მოგეხსენებათ, რომ ზოგადად ავიაციის და ძალიან ბევრი სხვადასხვა ინდუსტრიის მომავალი არის დიგიტალიზაციაში და ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი. უკვე ჰქონდა რამოდენიმე შეხვედრა სხვადასხვა სხვადასხვა ტექნოლოგიების და აღჭურვილობის წარმოებლებთან. ეს იქნება როგორც self-check-ინები, drop-off კიოსკები, ასევე სხვადასხვა სისტემები. ვაგრძელებთ გამოშვებას უცხოეთის სიახლეებით. შტატების მოქალაქეების 75% კვლავ დაინტერესებულია კრიპტოვალუტებით. გამოკითხულთა 72% ფაქტობრივად უკმაყოფილებას არ გამოხატავს მიმდინარე წელს ციფრული აქტივების ბაზრის ცვლილებით. 38%-ს კი ურჩევნია კრიპტოაქტივები ჯილდოდ საკრედიტო ბარათზე ან ლოიალობის პროგრამაზე მიიღოს. 34% კრიპტოვალუტებს როგორც მეგობრებთან ან ოჯახის წევრებთან ფულის გადარიცხვის საშუალებად მიიჩნევს. Gazul zas Ucrainis economica 89,2% შემცირდა ინფორმაციას Ucrainis economicii სამინისტრო აუცილებს. Ყველაზე დიდი ზიანი ქვეყნის ფიზიკურ ინფრასტრუქტურას გზებსა და შენობებს მიადგა. Ჯამში ინფრასტრუქტურული ზონის მოცულობა 150 მილიარდ დოლარს აღწევს. მკვეთრადაა შემცირებული საინვესტიციო აქტივობა და FDI-ის მოცულობაც. რაც შეეხება სხვა მაკროეკონომიკურ პარამეტრებს, წლიური ინფლაციის დონე 27%-ის ფარგლებშია. ცენტრალური ბანკის ძირითადი რეფინანსირების განაკვეთ კი 25% შეადგენს. ვაგრძელებთ გამოშვებას და ვუბრუნდებით კვლავ საქართველოს. ანაკლიის ღრმაცკლოვანი პორტის მშენებლობისთვის პოტენციურ ინვესტორებთან მოლაპარაკებები გრძელდება. ჯერჯერობით კონკრეტული თარიღი თუ როდის დაიწყება ადგილზე კრიტიკული ინფრასტრუქტურის განვითარება ცნობილი არ არის, თუმცა მთავრობა მშენებლობის დაწყებას წელს აანონსებს. როგორც იცით, ანაკლიის ღრმაცკლოვანი პორტის პროექტი სახელმწიფოს თანამონაწილეობით აშენდება. პორტის 51%-ის მფლობელი სახელმწიფო იქნება, ხოლო დანარჩენი წილი კი ტენდერის გზით საერთაშორისო პარტნიორებს გადაეცემათ. განსხვავებულია მოსაზრებები ექსპერტულ წრეებში. პროექტის ირგვლივ რა პერსპექტივა აქვს ანაკლიის ღრმაცკლოვანი პორტის განვითარებას, ეკონომისტების შეფასება მარია მიზორიამ ჩაწერა. ქვეყნის პრემიერ-მინისტრი და ეკონომიკის მინისტრი გაცხადებულად ადასტურებენ ანაკლიის პორტის პროექტის განხორციელების დაწყების უახლოეს ვადებს. ქვეყნის ეკონომისტთა უმრავლესობას კი PMCG-ს კვლევითი ცენტრის კითხვაზე, როგორ აფასებენ მთავრობის გადაწყვეტილებას 51%-იანი თანამფლობელობის შესახებ, ჩამოყალიბებული პასუხი კვლავ არ აქვს. გადაწყვეტილება უკვე მიღებულია. პროექტი, როგორც სტრატეგიული ობიექტი და მასთან დაკავშირებული უსაფრთხოების საკითხები, ხოლო მეორე მხრივ ინვესტორთათვის სახარბიელო პირობების შეთავაზების აუცილებლობა. ბიზნეს სტანდარტის მაყურებელს შესაძლებლობა აქვს არგუმენტების შესახებ უფრო მეტი გაიგოს.
Anaklis ღრმაწყლოვანი პორტის პროექტის განხორციელების დაწყების საკითხი ეჭქვეშ ფაქტობრივად აღარდგას, რასაც მიუთითებს ქვეყნის პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებაც, რომელმაც აღნიშნა, რომ პორტის მშენებლობა წელსვე სექტემბერში უნდა დაიწყოს. მოცემულ თემასთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა ეკონომიკის მინისტრმაც. ლევან დავითაშვილის თქმით, ანაკლის პორტის პროექტის შესასრულებლად მიმდინარე კვირა სახელმწიფო კომპანიაც დაფუძნდება, რომელიც ქონების ეროვნული სააგენტოს ქვეშ შეიქმნება და პორტის პროექტთან დაკავშირებით დოკუმენტაციის განახლებას უზრუნველყოფს. მისივე განცხადებით, მიმდინარე წელს კერძო და საჯარო თანამშრომლობის შესაბამისად კერძო პარტნიორის შერჩევის პროცესი დაწყებულია, რომელიც სპორტის განვითარების პარალელურად მიმდინარეობს. Ის ტერიტორიები, რომლებზეც სადაც უნდა მოხდეს სპორტის განვითარება, ეკუთვნის უკვე სახელმწიფოს, ქონების მართვის ეროვნულ სააგენტოს. ქონების მართვის ეროვნული სააგენტო მიმდინარე კვირაში დააფუძნებს სახელმწიფო კომპანიას, რომელიც დაიწყებს არსებული დოკუმენტების განახლებას, ეს იქნება გარემოზე მოქმედების არსებული დოკუმენტაცია, არსებული ტექნიკური საკონსტრუქციო დოკუმენტაცია, იმისთვის, რომ ჩვენ შევძლოთ უკვე მიმდინარე წელს მნიშვნელოვანი სამშენებლო სამუშაოების დაწყება და მობილიზება, რომ დრო არ დაიკარგოს. შეგახსენებთ, რომ მთავრობის გადაწყვეტილებით ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტი სახელმწიფოს 51%-იანი თანამონაწილეობით აშენდება, რაც იმას ნიშნავს, რომ პორტის 51%-ის მფლობელი სახელმწიფო იქნება. აღნიშნულს ეკონომისტთა გარკვეული ნაწილი არ ეთანხმება, რის მთავარ არგუმენტადაც ინვესტორთათვის არასახარბიელო პირობების შექმნა მოჰყავთ. PMCG-ის კვლევის მიხედვით, რომლის მომზადებაშიც თებერვალში 60 ექსპერტი მონაწილეობდა, კითხვაზე, როგორ აფასებთ საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებას, ყვება, რომ ეკონომისტთა უმრავლესობა 39% არ იყო დარწმუნებული იმაში, თუ როგორ უნდა შეეფასებინა ეს გადაწყვეტილება. ხოლო იმ ეკონომისტების წილი, რომლებმაც გადაწყვეტილება დადებითად ან უარყოფითად შეაფასა, 17% თანაბრად გადანაწილდა. საინტერესო შედეგები მივიღეთ, იმიტომ რომ მთავარი მიგინება რაც გვაქვს არის, რომ ეკონომისტებს ძალიან არ აქვთ ზუსტი შეფასებები ამასთან დაკავშირებით. 39%-მა უმრავლესობამ გამოკითხულთა დააფიქსირა, რომ არ არის დარწმუნებული, როგორ შეაფასოს ეს მთავრობის ეს გადაწყვეტილება და ძალიან თანაბრად განაწილდა დაახლოებით 17% ამბობს, რომ დადებითად აფასებს, თუმცა ასევე 17% ამბობს, რომ უარყოფითად აფასებს ამ გადაწყვეტილებას და არც ერთმა გამოკითხულმა ძალიან დადებითი შეფასება არ დააფიქსირა ამ გადაწყვეტილების მიმართ. განსხვავებული მოსაზრება აქვთ ეკონომისტთა მეორე ნაწილს, რომლებსაც მიაჩნიათ, რომ არსებულ რეალობაში სახელმწიფოს თანამონაწილეობა პროექტის ამუშავებას დააჩქარებს. ლადო პაპავა ბიზნეს სტანდარტთან განმარტავს, რომ სახელმწიფო თანამონაწილეობა სტრატეგიულ პროექტებში ინვესტორთათვის დამატებით გარანტიებს წარმოადგენს. თანამონაწილეობა, მისივე თქმით, ასევე აუცილებელია, ვინაიდან პროექტის სტრატეგიული მნიშვნელობისაა და მომავალში გარკვეული უსაფრთხოების საკითხები კითხვის ქვეშ არ უნდა დადგეს. როცა ობიექტი არის სტრატეგიული, მისი სტრატეგიული ფუნქციიდან გამომდინარე აუცილებელია იყოს სახელმწიფოს კონტროლ ქვეშ. აქედან გამომდინარე ნებისმიერი პროექტი, რომელიც ითვალისწინებდა სტრატეგიული ობიექტის პრივატიზაციას ან სტრატეგიული ობიექტის აშენებას მხოლოდ კერძო ინვესტიციებით, იქნებოდა მცდარი, მით უფრო უცხოური ინვესტიციებით. სტრატეგიული ობიექტი აუცილებელია იყოს სახელმწიფოს სადავეების კონტროლის ქვეშ და დარჩენილი 51%-ზე მოდ რაც დარჩება წილის, უნდა განაწილდეს სხვადასხვა პოტენციურ ინვესტორზე. შეგახსენებთ, რომ საქართველოს 2023 წლის ბიუჯეტში ანაკლის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის განვითარებისთვის 2 მილიონ ლარზე მეტია გამოყოფილი. 2021 წლის ფაქტით ამ პროგრამაზე 1,298,000 ლარზე მეტი დაიხარჯა, ხოლო 2020 წელს 7,300 ლარზე მეტი. ვაგრძელებთ გამოშვებას გადაცემის მეორე ბლოკი. დღეს ხუთშაბათია და ტრადიციულად ჩემი თანაწამყვანი ზაზა გრიგალაშვილი მეღვინეობა მევენახეობის განვითარების ირგვლივ ისაუბრებს. დღევანდელი ეთერის მთავარი თემა ტრადიციული და ინოვაციური მეღვინეობაა, ასე რომ საინტერესოა, რამდენად პრიორიტეტულია მწარმოებლებისთვის ტრადიციებისა და თანამედროვე ტექნოლოგიების შერწყმა მეღვინეობაში და რა კეთდება სექტორში ინოვაციური ტექნოლოგიების შემუშავებისა და პოპულარიზაციისთვის. ბატონ ზაზა, მოგესალმებით. მივესალმებით თქვენს მარს მე კი მაყურებელ სხვამდე მემშვიდობები ნახვამდის. მოგესალმებით. თუ ადემოთ ჩვენს გადაცემას თვალყურს უჩაბათობით ბიზნეს სტანდარტზე და ჭარატივიზე, ჩვენ მივიხილოთ ხოლმე პატარა მეღვინეობებს, დიდ მეღვინეობებს და ახლა უკვე როგორც იტყვიან დადგათ, რომ ნახოთ საქართველოში ვინ არის ამ კუთხით ფლაგმანი და მოიწვიეთ დღეს უბრალოდ ჰაერშივე მოხსენით, ვინაიდან ასეთი მეღვინეები დიდ კომპანიას ვის წარმოადგენენ
ძირითადად სულ არიან ისლამოსლებში, სხვა სხვა ქვეყნებში და დღეს მოიწვიეთ კომპანია ასკანელის თავარი მეღვინე ბატონი გიორგი ჭუმბურიძე. მოგესალმებით გიორგი. მოგესალმებით, მიესალმები მაყურებელს. ვიცი რომ იყავით საფრანგეთში, კონიაკში და ეხლა უკვე მიდიხართ პროვინციაზე, შუალედში, მოდით ვისაუბროთ რა არის ეხლა ამ წუთში ძირითადად კომპანიის თავარი ამოცანა. ესე იგი, მივდივარ პროვინციაზე, დიდი გეგმები გვაქვს, რა თქმა უნდა, ვცდილობთ სხვადასხვა ბაზრების განვითარებას, რა თქმა უნდა, პრიორიტეტი არის ჩვენი ევროპისგან ბაზრები, გერმანია მათ შორის. ამიტომ ჩვენი სტენდით წარგენილი ვიქნებით გერმანიაში და შევეცდებით გავაცნოთ ადგილობრივ მოხმარებელს და ექსპორტიორებს ჩვენი პროდუქცია. კარგით, ახლა მოკლედ ასკანელის შესახებ ვთქვათ, თვალსები 400 ჰექტარზე ცოტა მეტია უკვე ვენახები და მაგრამ თქვენ რომ მიხვდით კომპანიაში იყო გაცილებით ნაკლები, შეიძლება უკვე ითქვას რომ 1/13-ადაც ნაკლები იყო. Ну და ახლა რამგანა პირობა ეს თქვენი პოლიტიკა რომ გაზარდოთ ვენახები? ბოლო წლების განმავლობაში აქტიურად ჩავერთეთ ვენახების განვითარებაში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საუკეთესო ვენახიდან მიიღება მხოლოდ საუკეთესო ღვინო. შესაბამისად, ვცდილობთ, რომ უფრო მეტი დრო დავუთმოთ ვენახებს, აქტიურად მუშაობთ ვენახების გაშენებაზე და მოვლის ტექნიკებზე, სხვადასხვა ტექნიკებზე. ასევე ვეძებთ სხვადასხვა ადგილებს, ტერუარებს საქართველოს მასშტაბით, მაგალითად ერთი წლის წინ შევიძინეთ დაახლოებით და გავაშენეთ ვაზი მუხრანში, შავკაპიტო და გორული მწვანე. ასევე მუხრანი ცოტა ასე ვთქვათ შეიცვალეთ მიმართულება, ვინაიდან აქამდე ასკანელი ძირითადად ოპერირებდა კახეთში, ყარელში და გურიაში. ანუ ეს ახალი ტერუარია თქვენთვის? კი, კი, ეს სულ ახალი არის, გვინდა სხვადასხვა ენდემური ჯიშების გამოცდათ, ასევე ვფიქრობთ, რომ გავაშენოთ ქართლის ადგილობრივი ჯიში ბუზა მაგალითად და ეს მინდა განვითარდეთ არა მარტო ესე ვთქვათ რამოდენიმე ჯიშის ყურძენზე, არამედ რაშიც საქართველოს მრავალფეროვანია ამდენი ენდემური ჯიშებიდან. მესმის, ახლა ასკანელს სხვა სულ სხვა ამოცანები გააჩნია, თქვათ პატარა კომპანიას სხვა ამოცანები გააჩნია, თქვენი კომპანია სულ სხვა ამოცანების ია შედგას და მინდა აი ეს თქვენ ხშირ მოგზაურობაში ხართ სხვა სხვა ფესტივალებზე, აი ახლა მთავარი ტრენდი, მთავარი მიმართულება რა არის სოფლიოში და ვისთან შედიხართ კონკურენციაში? გააჩნია რომელ ბაზარს მიუდგებით, ესე ვთქვით, ღვინის ბაზრებზე მაქვს, მაგალითად ჩინეთის ბაზარზე, რომელსაც ძალიან დიდ იმედებს ვამყარებთ, აქამდე მოთხოვნა იყო წითელ ნახევრატბილ ღვინოებზე. უკვე შეიცვალა იქაც სტრუქტურა და ძალიან მოთხოვნადი გახდა სტრუქტურული მაღალხარისხოვანი სხეულიანი ტერუარული ღვინოები, კი, დაძველებული, დავარგებული ღვინოები, როგორიცაა მუკუზანი, დავარგებული საფერავი. შვედეთის ბაზარზე, სადაც წარმატებით მუშაობთ ჩვენ წლებია, აქტიურად მოიხმარს ძირითადი წილი ბაზრის უკავია ქვევრის ღვინოებს, რკაწითელი ქვევრში დაყენებული მაგალითად. ესე აქტიურად ვითარდება ასევე მოთხოვნა გაიზარდა მომხმარებელშიც, ალბათ მასიურ მომხმარებელში, თეთრ არომატულ ღვინოებზე, დაბალალკოჰოლიან ღვინოებზე, რადგან ალბათ ეს უფრო ბიუჯეტურიც არის და როგორც ეგრეთ წოდებული ყოველდღიური მომხმარების ღვინოა. და რა შეეხება ამერიკის ბაზარს? ამერიკის ბაზარზეც რომელიც სწრაფად იზრდება და თქვენც ალბათ მონაწილეობას იღებთ. ჩვენც რამოდენიმე წელია აქტიურად შევედით უკვე ამერიკის ბაზარზე. ძირითადი მოთხოვნა იქ არის დავარგებულ საფერავზე, მოგეხსენებათ კასრსაც აქტიურად მოიხმარენ, კასრში დავარგებულ ღვინოებს და მუშაობთ. და რაც შეეხება იაპონიის ბაზარს, აქ განსხვავებული ხო არ არის რამე ისეთი? იაპონიის ბაზარი ღვინის ამოწევას ხო არ გემავთ? სპეციფიური ბაზარია და დაინტერესებული არიან უფრო კულტურით, შესაბამისად უფრო მიდიან ქვევრის ღვინოებზე. გასაგებია. ეხლა თვითონ დინამიკა როგორია, გიორგი? ზრდა არის შარშან წინდელთან შედარებით, ეს წელი როგორ დახურეთ და აქ როგორი დინამიკაა შეიმჩნევა უკვე? ბოლო 3 წელიწადია უკვე საკმაოდ ზრდა გვაქვს ექსპორტში, გაყიდვებშიც. თეთრი, წითელი როგორი მიმართულება? ძირითად პროცენტს შეადგენს წითელი ღვინო, 75% დაახლოებით არის წითელი და დანარჩენი თეთრი, მაგრამ როგორც გითხარით, უკვე აქტიურად მიდის ამ თეთრ არომატულ ღვინოებზე მოთხოვნა და შესაბამისად ვფიქრობთ, რომ თეთრი ღვინის წილიც გაიზრდება.
Ibaton, ახლა გადმოვიდეთ საქართველოს ბაზარზე, რომელსაც დიდი კომპანიები, ვთქვათ, აქტუალური ზოგჯერ არ არის ხოლმე საქართველოს ბაზარზე, ვინაიდან უფრო დიდ ბაზრებზეა ორიენტაცია მესმესის, მაგრამ აქ ახლა ესეთი ტენდენცია შეიძლება გამოიკეთოს ტრადიციული ღვინოა, როგორც სხვა შორის მინდა მაყურებელს ვასნობო, რომ ჩვენ ახლა ბათუმში მომავალ კვირას ასკანელის ტერასაზე გეგმავთ ტრადიციული მუკუზანი, წინანდალი, ტვიში, აი და ასევე ცხრიალა ღვინის უბრალოდ მასტერკლას და გასნობას ადგილობრივი თუ შემოსული მომხარებლებისთვის, აი რას წარმოადგენს კლასიკა. აი ამას თუ დაიტოვებთ, ამას როგორ უყურებთ, აი როგორც აი ახალგაზრდა მეღვინე და თუ ფიქრობთ ამის ჩანაცვლებას, ან ესეც უნდა იყოს ტრადიცია და ამავდროულად ახალიც უნდა შემოვიდეს, თუ აი ამას როგორ მოაგვარებთ? კი, აუცილებლად ტრადიციები და ის მიკროზონები, რომელიც არსებობდა და დაარსდა ამდენი წლის განმავლობაში, აუცილებლად შესანარჩუნებელია. მით უმეტეს უკვე ჩვენი მომხმარებელი იცნობს ეგრეთ წოდებულ მუკუზანსაც, წინანდალს და შესაბამისად აუცილებლად გვექნება და თქვენ მუშაობდი დიდხანს არგენტინაში თუ ავსტრალიაში, ხო? ავსტრალიაში. ავსტრალიაში მუშაობდით უკაცრავად და იქაური, რა თქმა უნდა, ხა მაღალია მუხისკასის კულტურა. ეს გამოცდილება ხო არ გადმოიტანეთ მუკუზანთა მიმართებაში, ვინაიდან მუკუზანი მოგეხსენებათ რეგულაციის მიხედვით იყო, რომ მუხისკაში უნდა დავარგებულიყო. აი აქ რა ინოვაციები შემოემატა თქვენი კომპანიას? მუკუზნის დავარგება ჩვენ ძალიან პროფესიონალურად მიუდექით და ცოტა ისე მიუდექით ჩვენ მუკუზანს, რომ გავზარდეთ კასში დავარგების დრო. ჩვენი მუკუზანი პრემიუმ მაგალითად და მინიმუმ 18 თვე არის დავარგებული და არანაკლებ 30% ახალი კასის ბაზარზე არ ხდება, ხო? ეს ფუფუნება, ამდიხანი გაჩერება. ეს რა თქმა უნდა დიდ ინვესტიციას მოითხოვს, როგორც კასრის, ასევე დროის ხრიულ. და ამან ის ცოტა ძველი მუკუზანის სტილი დააბრუნა, ხო? ეს შესაბამისად მუხის ტანინები, შესაბამისად ვანილი და ასე შემდეგ და გაყიდვებზე როგორი მოქმედა? გაყიდვები ძალიან კარგად მიმდინარეობს, პრობლემა არ აქვს. მით უმეტეს ეს რაოდენობა არ არის, ესე ვთქვათ, ბევრი. ეს არის შეზღუდული რაოდენობით. შესაბამისად პრობლემა არ არის და თვითონ ღვინოსაც დაძველების პრობლემა არ აქვს, შესაბამისად არც გვეშინია, რომ ძალიან კარგი, ეს რაც ეხება ტრადიციულ მუკუზას, მაგრამ აქ არის წინანდალიც. აი ამ მიმართებაში თუ იყენებთ მუხისკას, ვინაიდან კიდე უფრო არააქტიურად მიმართავენ ბოლო პერიოდში წინანდალთან მუხისკასის გამოყენებაზე. მაგრამ აქაც ჰქონდა ჩვენ საკმაოდ დიდი ტრადიცია. კი, აუცილებლად წინანდალშიც ვიყენებთ მუხისკას, ვავარგებთ წინანდლის ონიდან მოტანილ ყურძენს ღვინოს კასრებში დაახლოებით 9 თვის მანძილზე. უბრალოდ ძალიან ფაქტიზად უდგებით კასრის არჩევას აქ, იმიტომ რომ თქვენ, მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი სახეობის კასთან მუშაობთ. ესეთი ბაზარზე სამწუხაროდ ეს იშვიათობაა, რომ ეს სხვა წარმოებლის იქნება, ეს ფრანსუა ფრერი იქნება, ეს ბოსიე თუ სეგუნ მორო თუ ასე შემდეგ. აი აკეთებთ ამათ ვარიაციებს და შემდეგ წლების მიხედვით ამას ურევთ, აკუპაჟებთ და გამოდის ასამბლეაში ერთიანი მაღალი კლასის ღვინო, რაც ჩვეულებრივი ტრენდია უცხოური კომპანიებისთვის, ხო? აი ამ მიმართულებით რა მიღწევები გაქვთ საქართველოს ბაზარზე? რა ღვინოები გამოვიდა აი თქვენი ექსპერიმენტების შედეგად? ბატონო, ჩვენი ექსპერიმენტების შედეგად გამოვიდა საფერავი რეზერვი, რომელიც დაძველებულია 18 თვე კასრში. ეს არის ფრანსუა ფრერის კასი, როგორც თქვით. მინდა აღნიშნო, რომ დაახლოებით 10-მდე წარმოებელი კასრის წარმოებელი ყავდა თავიდან, დაახლოებით 5 წლის წინ ალბათ. ვცდილობდით, რომ ყველა ჯიშისთვის შეგვერჩია შესაბამისი კასრი. შესაბამისად დაახლოებით რაოდენობები დავყავით და ავიღეთ ყველასგან, რომ ჩვენ თვითონ გამოგვეცადა ეს. წლების მანძილზე უკვე გამოცდილებასთან ერთად ეს შემცირდა და ზუსტად მიუსადაგეთ, ესე ვფიქრობთ ჩვენ, რომ მაგალითად ჩვენ საფერავს ის კასრი, რომელიც საჭირო იყო. თქვენ ისე რომ დიდი კომპანია, ექსპერიმენტებისთვის შეიძლება დრო არ იყოს, ვინაიდან ვალდებულებების დიდია, ბაზარი თავისას თხოულობს და კიდე რა გაქვთ პორტფელში? მე ვიცი, რომ კარგი ცხრიალასაც უნდა ველოდოთ, ხო? ახალს, ინოვაციურს. რამოდენიმე წელია უკვე ცხრიალების წარმოებაში ჩავერთეთ, ვაწარმოებთ როგორც შარმატის მეთოდით ცხრიალას, ასევე ტრადიციული მეთოდის ცხრიალას, როგორც თეთრს, ასევე როზეს. ჯერჯერობით ბაზარზე არ აქვს შემოტანილი, მაგრამ ძალიან მალე იქნება უკვე დასრულებულია, ესე და ძალიან საინტერესო პროდუქტებს გვირდებით.
Didi mallobă, meki, ce am avut rebel, sminda utharom, momoal cuira, sogur cuque, vila barake, tikneba, clasic izgan hiloda, master clasic, batum și uque, asta ne disera sa se tikneba, bucuzani, kizmarauli, tuiși, da este, arda o să hele pe homișe, de companie, o să mă gândesc, mai titul ne sari clasica, da, amisi gan hiloda, kidirthel, asta e cu atât, da, sinjuat, se mengoni, da, ne gargi. Momoal și hoidram de gemșidoi, bit. Dar i-am ținut.